Saheli tama amisata da zisat da sulisat mindisat. Sheleba ariqot. Ariqot chven natkvami gadacharbebuli da tu mitqvit rom eteti qolaze mishnulovani rashits chveni adamianoba blindeba es aris tavisupleba da tavisuplebis deficiti qolaze dit kivlis gankvatsdeinebs. Vikrob es განცდა ეს მდგომარეობა, ეს პოზიცია არის ქრისტიანული. ადამიანი მართლაც თავისუფლებისათვის არის შექმნილი, მოწოდებული, როგორც პავლე ამბობს, დიდი პავლე, თავისუფლებისათვის ხართ ხმობილნი ძმანო. ეს არის. ჩვენ რამდენად განგვიცდია თავისუფლება, ნამდვილი თავისუფლება და რა ის, რასაც საკუთარი ნებით ცხოვრება ქვია და ეს ქრისტიანებმა კარგად უნდა ვიცოდეთ, ფიქრობ, ეს არ უნდა იყოს ჩვენთვის უკვე დაფარული, რომ საკუთარი ნებით ცხოვრება არის არათავისუფლება, არამედ პირიქით თავისუფლების საწინააღმდეგო ცხოვრება, იმიტომ რომ ნება, ჩვენი ნება, ჩვენი ბუნების აქტიური ნაწილი, რომელიც დაცემული არა ბუნება და ნებაც ბუნებრივია დაცემულია, მოქმედებს ზუსტად ჩვენში ღვთისხატობისა და მსგავსების წინააღმდეგ. და რაც შეეხება თავისუფლებას, რამდენადაც ჩვენი ნება არის აქტიური, იმდენად გვზნობთ ჩვენ დეფიციტს იმას, რომ ჩვენ გვაკლია სწორედ თავისუფლება, სწორედ ამდენად გვზნობთ ამას. ალბათ ყველას, თუ ჩვენ მართლა ქრისტესთვის ვართ აქ, თუ ჩვენს გულს მადლი შეხებია, გვიგრძნია, განგვიცდია წინაგემოს ხილვა, წინასწინაგემოს ხილვა ნამდვილი თავისუფლებისა. როდესაც ჩვენი პიროვნება ყოველგვარი პირობითობებისაგან გათავისუფლებული ისეთ რამეს ჭრეთს, მიღმიერს, რომელიც მანამდე არასოდეს განუცდია და ეს მას ენით გამოუთქმელ სიხარულს ანიჭებს, მან არ იცის საკუთარ თავში რა ხდება და აი ამგვარად შეიძლება ასე ითქვას ფიზიოლოგიური ძილისაგან, პიროტკული ძილისაგან, დემონური ძილისაგან გამოფხიზლებული, იგი შეიცნობს უცნაურად, საიდუმლოებრივად, უცნაურად შეიცნობს, რომ ღმერთი არის და არა მარტო ამას შეიცნობს, არამედ იმასაც შეიცნობს, რომ იესო ქრისტეა ის ღმერთი, რომელიც არის. და არა მარტო ამას შეიცნობს, არამედ იმასაც შეიცნობს, რომ იესო ქრისტე, რომელიც არის ღმერთი ადამიანად მოსული, ის ეკლესიაში იძებნება და ასე შემდეგ. ანუ რაღაც დიდებულება იწყება ადამიანში და ეს არის სწორედ ის მოქცევის მადლი, რომლითაც ყველანი მოვედით ეკლესიაში, თუ ჩვენ აქ ქრისტესთვის ვართ. მაგრამ თუ ეს ასე მოხდა ჩვენში, თუ ეს ასე არ მომხდარა ჩვენში, თუ ეს გამოცდილება ჩვენ არ აგვაქვს, ჩვენი რწმენა გადახედვას საჭიროებს, ჩვენი სინანული ხარვეზიანია, მეტი პასუხისმგებლობით უნდა მოვეკიდოთ საკუთარ სულიერ ცხოვრებას. იმიტომ რომ ეს აუცილებლად უნდა განცდილი გვქონდეს, იმიტომ რომ ჩვენ ოდესღაც ვერ გულისხმობ იმას, ვინც ბავშვობიდან მორწმუნეა, მას ეს გარდამავალი საფეხური არ განუცდია, მაგრამ ვინც ურწმუნოები ვიყავით და მერე მორწმუნენი გავხდით, აი ეს გარდამავალი საფეხური, რის მერე, რაღაც წერტილის მერე ჩვენ ქრისტიანები გავხდით, აი ეს გარდამავალი საფეხური ჩვენს მიერ განცდილი უნდა იყოს. განცდილი უნდა იყოს. და აი ეს სიახლე, ენით გამოუთქმელი შეიძლება ასე ითქვას, რომელიც ძალიან დიდ სიხარულს უკავშირდება, არის თანაზიარი ნამდვილ თავისუფლებასთან. და ჩვენი სიხარულის, ამდროს ჩვენი სიხარულის ერთ-ერთი მთავარი მიზეზიც არის ხოლმე აი ეს თავისუფლება, რომელიც იმ დროს მოგვეცა. მაგრამ ჩვენ იმის გამოცდილებაც უკვე უნდა გქონდეს, რომ როგორ ვკარგავთ ჩვენ ამ დიდებულ განს, საჩუქარს, რომელსაც ღმერთი ასე დაუმსახურებლად გვაძლევს. მრავალი მიზეზია იმისა, თუ რატო დავკარგეთ. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ის არის, რომ ჩვენ კი მოგვეცა, მაგრამ ჩვენ არ ვიცოდით რა მოგვეცა. ჩვენ მეორე უფრო ვაანალიზებთ რა მოგვეცა და მეორე რა დავკარგეთ. ჩვენ მოგვეცა, მაგრამ არ ვიცით რა მოგვეცა. ჭეშმარიტად დაუმსახურებლად იყო ის. ამიტომაც ვერ შევინარჩუნეთ. ჩვენ არც ის ვიცოდით, როგორ შეგვენარჩუნებინა. და ჩვენ არც ის ვიცით, როგორ მოვიპოვოთ. და როგორ მოვახერხოთ, რომ დავიბრუნოთ. და შესაბამისად,
ჩვენი სულიერი ცხოვრება ერთი დიდი ტკივილით ივსება, შეიძლება ასე ითქვას. Გვაქვს განსაცვიფრებელი აი ამ მადლის გვახსოვნა ამ განსაცვიფრებელი მადლისა, რომელსაც თავისუფლება ჰქვია, რომელსაც ენით გამოუთქმელი სიხარული ჰქვია ღმერთთან შეხვედრისა, ღმერთის არსებობაში დარწმუნებულობისა, ქრისტეს ღმერთობის რწმენისა, ეკლესიის მისტიური ჭრეტისა, ეკლესიაში ქრისტეს ძიების სურვილისა, აი ეს ყველაფერი და შემდგომ ეს თითქოს ეს ყველაფერი ჩვენს თვალსაჩინოდან იხურება, ხრჩება ცოდნა, ხრჩება ხსოვნა, უფრო სწორედ, გარკვეული გამოცდილება, იმიტომ რომ ეს გარკვეული პერიოდი გრძელდება, ეს ამგვარი მდგომარეობა ადამიანისა, ვისთან მეტი, ვისთან ნაკლები და იწყება ერთი ტკივილიანი ცხოვრება სულიერ ცხოვრებაში, რომელიც ჩვენში ბადებს გლოვარებას და ეს გლოვარება იმდენად აუცილებელია, რომ ჩვენ ვიცით, რომ ცხრანეტარებაში ჩვენი ბედნიერების ერთ-ერთი აუცილებელი პირობა სწორედ ეს გლოვარებაა. რატომ არის იგი აუცილებელი? იმიტომ, რომ ჩვენში არსებული მგლოვარება ქრისტესათვის და არა ამ სოფლიური მიზნებისათვის, ქრისტესადმი მგლოვარება არის ერთ-ერთი ნიშანი იმისა, რომ ჩვენ განვიცადეთ ერთხელ თავისუფლება და ის დავკარგეთ. ჩვენ განვიცადეთ თავისუფლება, ანუ განვიცადეთ სიცოცხლე, ანუ განვიცადეთ ქრისტე ჩვენში და დავკარგეთ. იმიტომ რომ თავისუფლება თავად ღმერთია. ჩვენ განვიცადეთ ერთხელ და დავკარგეთ. როდის იგრძნობა ყველაზე მეტად, რომ ჩვენ გვაქვს პრობლემა ამ კუთხით, გვაქვს დეფიციტი თავისუფლების, ანუ ქრისტეს. ყველაზე მეტად ვფიქრობ ეს იგრძნობა ევქარისტიული მსახურების დროს და გონების მიერი ლოცვის დროს. ფიქრობ ორივე შემთხვევაში ძლიერად განისწრება, როცა ქრისტეს მოუხმობ გონების მიერი ლოცვის დროს და გული არიხსნება, მაგრამ როდესაც ევქარისტიულ მსახურებაზე დგახარ, მით უმეტეს ეს ძალიან წვავე და მწარედ განისწრება, იმიტომ რომ ინდერნალ ძლიერად გვეხმარება უფალი წირვის დროს. აი ჩვენ ხო დაუღლელად, მადლობა ღმერთს, დაუღლელად მოვდივართ. მრავალი თქვენგანი თითქმის ყოველ დღე მოდის წირვაზე და იმის საშუალება რო კონდეს, ამის საშუალება რო იყოს, ალბათ უმრავლესი მრევლის წევრი ასე იზავდა. რა ხდება, რატომ მოვდივართ? იმიტომ რომ ჩვენ გძნობთ, განვიცდით, რომ ყველაზე მეტად ღმერთი წირვაზე გვეხმარება. გვეხმარება იმისათვის, რომ გვაგრძნობინოს, განგვაცდევინოს ჩვენი შვილებრივი ღვთის შვილებრივი ღირსება, ანუ ჭეშმარიტ თავისუფლება გვაგზნობინოს. და ამ დროს ყველაზე მეტად იგზნობა, რომ არა ვარ თავისუფალი და ამ დროს ყველაზე მეტად იგზნობა მიზეზი იმისა, თუ რატომ არა ვარ თავისუფალი. როგორ გაუვალკედლად არის აღმართული ჩვენსა და ქრისტეს შორის ჩვენივე ვნებიანი ცოდვით ახსავსე ამას უფლის სულით დამძიმებული გული. და იწყება მრავალწლიანი ჩვენ ცხოვრებაში დაწყებულია, მადლობა ღმერთს, მრავალწლიანი, იმდენი ხანიანი, რამდენ ხანსაც ღმერთი მოგვცემს ამ ცხოვრებაში, მრავალწლიანი ღვაწლი იმისათვის, რომ ეს გაუვალი კედელი, ჩვენი ვნებიანი, ცოდვით დამძიმებული, ამაყი, ამპარტავანი, ეგოისტი, გაქოვებული გულისა გადავლახოთ და ქრისტეს ხელი ჩავჭიდოთ. და აი აქ, აი ამ მრავალწლიან ღვაწლში უამრავი საცდური აქვს ადამიანს, იმიტომ რომ შმაკი ხო არასოდეს არისვენებს და ერთ-ერთი რითაც ის ჩვენ გვებრძვის, ის გვებრძვის არამხოლოდ ცოდვით, პირდაპირი გაგებით ცოდვით, არამედ ერთ-ერთი რითაც ის გვებრძვის, ეს არის ჩვენი რელიგიური ცხოვრება. აქედან იბადება ფანატიზმი, აქედან იბადება ათასგვარი ჯურის გაუკუღმართება სულიერ ცხოვრებაში, რომლებიც ადამიანებს ღმერთს აცილებენ და არ აახლოვებენ. ჩვენ ეკლესიის ისტორიას თუ გადავხედავთ, ეს არის ერთი დიდი, აი შეიძლება ითქვას, სისხლიანი დრამა. როდესაც ეკლესიაში იდევნებოდნენ და იდევნებიან წმინდანები. რატომ ხდება ესე? ვისგან იდევნებიან? მორწმუნეებისგან. დაწყებული ჯერ კიდევ პავლე მოციქულთან ხედავთ ამას. რატომ ხდება ესე? იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ეკლესიაში ეშმაკი ყველაზე ძლიერად იბრძვის
და ის იბრძვის რელიგიის საშუალებით. გახსოვთ ერთხელ პავლე მოციქული ამგვარ ადამიანებს ძაღლებსაც კი უტოლდებთ. ეს პირდაპირ ესე ამბობს. ერიდეთ მაგ ძაღლებს, საშინელი სიტყვებია, ხო? ვიზე საუბრობს? ეკლესიის წევრებზე საუბრობს. რომლებსაც სურთ ჭეშმარიტ ქრისტიანებს თავისუფლება წაართვან. გახსოვთ პავლე მოციქულის ეს საკმაოდ კაცრი სიტყვები. აი დღესაც ჩვენ გალატელთა მიმართ ეპისტოლეს კითხულობდით, წავიკითხეთ რაღაც ნაწილი და აი ამ კუთხით რომ ჩვენ თავისუფლება უნდა რეალიზდეს ჩვენში, იმიტომ რომ თავისუფლების რეალიზება ჩვენში ნიშნავს, რომ ჩვენ შევიცანით ჭეშმარიტება, ანუ ქრისტე შეიცან ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება გაგანთავისუფლებთ. თავისუფალი ადამიანი ქრისტეს ცნობელია, ხოლო თუ ადამიანი თავისუფალი არ არის, ქრისტეს ცნობელი არ არის და თავისუფლების დეფიციტი გვტანჯავს და ჩვენ ამას უნდა გვგზნობდეთ და განმისდიდეთ და ჩვენ თავისუფლების არქონის შედეგად არსებულ ჩვენში ტანჯვას უნდა გაურბოდეთ არა ამ ქვეყნიური გართობით, არამედ იმით, რომ ეს გულის, ვნებიანი გულის ეს და ბოროტი გაბოროტებული და გაქვეებული გულის ეს გაუვალი კედელი გადავლახოთ. და აი დღეს კიდევ ერთხელ გალატელთა მიმართ ეპისტოლე ფიქრობ გვაჩვენებს იმას, თუ რა არის იმისათვის საჭირო, რომ ჩვენი თავისუფლება რეალიზდეს, რომ ჩვენი გული არ გახდეს ხელისშემშლელი იმისა, რომ ჩვენ ჭეშმარიტი ქრისტიანები ვიყოთ. კითხულობთ ესეთ რამეს: არ უგულებელ ყოფ ღვთის მადლს, პავლე მოციქული ამბობს, რადგან თუ გამართლება რჯულისაგანაა, თუ გამართლება რჯულისაგანაა, ანუ რელიგიური წესისგან, გამართლება, ანუ ცხონება, გადარჩენა, თუ რელიგიური წესისაგანაა, მაშინ ამაოდ მომკვდარა ქრისტე. ანუ ეს ხედავთ კიდევ ერთხელ, მე რამდენად პავლე მოციქული ამაზე ბევრს საუბრობს. ამას თავის მიზეზები აქვს, რომ ბევრს საუბრობს. და ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ თვით ეკლესიის წიაღში მაშინ, როცა ჯერ კიდე ყველაფერი ესე ცოცხალი იყო, ნახეთ, აი ქრისტე გუშინ მათ თვალწინ იყო ქრისტე. ეს ყველაფერი როგორი ცოცხალია და მაინც როგორი მძლავრია ადამიანში ეს უქრისტეო რელიგიურობა, როგორი მძლავრია. და აი პავლე მოციქულს ძალიან ბევრჯერ უწევს ამის გამო საუბარი, ტკივილიანი საუბარი. ამაოდ მომკვდარა ქრისტე, თუ ქამარ გამართლება რჯულისაგან არის, ანუ რელიგიური წესისაგან არის. ამაოდ მომკვდარა ქრისტე, ეს ნიშნავს იმას, რომ პავლე მოციქული გავალდებულებს, რომ მუდამ გვახსოვდეს ჯვარცმის საიდუმლოება. ჯვარცმის, ღმერთი მოვიდა და მოკვდა. როგორც კი უპირატესობა ეძლევა ჩვენს გარეგან ღვაწლს, იმ წამსვე დავიწყებულია ის მთავარი, რაც არის ქრისტიანობაში, ღმერთი მოკვდა ჩვენთვის, ჯვრის საიდუმლოება. ეს არის საიდუმლოება. ამიტომაც მისი დავიწყება ძალიან იოლია. საერთოდ დავიწყება ერთ-ერთი თვისება დაცემული ბუნებისა, მაგრამ ის, რაც საიდუმლოებრივია, რაც ღმერთთან თანამშრომლობით ხდება ჩემთვის გასაგები და რასაც უბრალოდ გონებით ინტელექტუალურად ვერ გავიგებ და ეს არის სწორედ ჯვრის საიდუმლოება, მით უმეტეს მისი დავიწყება იოლად არის შესაძლებელი. ამიტომ მუდმივად უნდა გვახსოვდეს ჯვარცმის საიდუმლოება. ამიტომ პავლე მოციქული გონება: ამაოდ არ მომკვდარა ქრისტე, ნუ ფიქრობ, რომ შენი ღვაწლით გამართლდები. მე აგძელებს: ეჰა, უგუნურნო გალატელნო, უგუნური სულეს ნიშნავს. ეჰა, უგუნურნო გალატელნო, და ეს გალატელებს ვიმართავს, მაგრამ ჩვენთვის სამოძღვრებლად დაწერილი, ამიტომ ჩვენ გვეხება ისე, როგორც მაშინ თავიწოზე გალატელებს ეხებოდა. ვინ მოგნუსხათ ისე, რომ აღარ ემორჩილებით ჭეშმარიტებას? საინტერესოა ეს. ანუ ადამიანი, რომელიც ჯვარცმის საიდუმლოებას ივიწყებს, ის კარგავს ჭეშმარიტებას, რაღაცით მონუსხული ხდება და ახსენებს, აფთხილებს, თქვენ აღარ ემორჩილებით ჭეშმარიტებას და მე ახსენებს: თქვენ ვის თვალწინაც გამოისახა იესო ქრისტე, ვის თვალწინაც გამოისახა. გალატელებს ქრისტეს ჯვარცმა არ უნახავთ. აქ ლაპარაკი არის არა იმაზე, რომ გალატელები იდგნენ გოლგოთაზე, არამედ აქ საუბარია რწმენით ხედვაზე. რწმენით, ნეტარია ის, ვისაც არ უხილავდა რწმენე. ჩვენ რწმენით ხედავთ, ანუ რწმენით ვიცით ქრისტეს ჯვარცმა. და პავლე მოციქული ამბობს, რომ თქვენ ვის თვალწინაც გამოისახა იესო ქრისტე, ანუ თქვენ ირწმუნეთ იესო ქრისტე, თქვენმა გულმა მიიღო ჯვარცმული ღმერთი,
და ნახეთ ეს წმენა რა საფუძნება, როგორ თქვენშივე ჯვარცმული, ანუ გალატელებმა რატო იხილეს, რატომ ამბობს პავლე მოციქული, რომ მათ თვალწინ გამოისახა იესო ქრისტე ჯვარცმული, იმიტომ რომ ჯვარცმა, ქრისტეს ჯვარცმა, ღმერთის ჯვარცმა, როგორც საიდუმლოება, მათი შინაგანი გამოცდილებაა. თქვენშივე ჯვარცმული. ჩვენ ვისაც გვწამს იესო ქრისტე ჯვარცმული, ეს არის ჩვენი შინაგანი გამოცდილება. Და შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ პავლე მოციქულით, ჩვენ ვიცით ვინც ვირწმუნოთ, ჩვენ ხედავთ და შესაბამისად მთელ ცხოვრებას ვუძღვნით. იმიტომ რომ ეს ჩვენი შინაგანი გამოცდილებაა. და თუ შინაგანი გამოცდილება არ არის, წმინდა მამები ასე განმარტავენ ამ ადგილს, რომ იყვნენ ადამიანები, რომლებიც თვალწინ ფიზიკურად გამოისახა, ხედავდნენ, მაგრამ მათ შინაგან გამოცდილებათ ეს არ გადაქცეულა. გასმით, თუ შინაგან გამოცდილებათ არ გადაიქცა, გარეგნულ ხედვას აზრი არ აქვს. ხოლო თუ შინაგან გამოცდილებათ ის ჩვენში არსებობს, მაშინ ეს იგივე ხედვა და ხედვაზე მეტია. მაგრამ ეს რას ნიშნავს ეს სიტყვები? ეს ყველაფერი მომხდარია გალატელებში და მერე ივიწყებენ ჭეშმარიტებას. ივიწყებენ და ამიტომ უგუნურებს უწოდებს. ანუ თუ ჩვენში ჯვარცმული ღმერთის წმენა ჩვენს გამოცდილებათ არის გადაქცეული, ეს ნიშნავს, რომ დიდი პასუხისგებლობის წინაშე ვდგები. გავარკვიოთ, მართლაც ესეა, მართლა გვწამს, რომ ქრისტე ღმერთი ჯვარცმულია ჩვენთვის, ჩემთვის, მართლა გვწამს. და თუ ეს ასეა, მაშინ ჩვენ დიდი პასუხისგებლობის წინაშე ვდგებით, იმიტომ რომ პავლე მოციქული რომ ეტყვის, რომ შენ ესე იგი სულელი ხარ, ეს არც ისე სახარბიელო მდგომარეობაში მომყოფებს მე. რომ მე ვიცი, რომ ქრისტე ჯვარცმულია და ამ დროს მე ჩემს ყოველდღიურ სულიერ ცხოვრების პრაქტიკაში გარეგანზე ვაკეთებ აქცენტს და შინაგანს ვივიწყებ. და ასე დროს პავლე მოციქული მეუბნება სულელი ხარ, ანუ უგუნური ხარ. შემდეგ აგრძელებს პავლე მოციქული. ცხადია, რომ რჯულით ვერავინ გამართლდება ღვთის წინაშე. გასაგებია, ხო რატო ვერ გამართლდება რჯულით? რჯულით რო გამართლება ყოფილიყო შესაძლებელი, ანუ რა არის რჯული? ესე იგი, ღმერთისაგან მოდის ცოდნა, რომელიც მე მაძლევს საშუალებას, თუ მე ეს ცოდნა მივიღე რწმენით, რომ ამ ცოდნის შესაბამისად ვიცხოვრო. ამას ღვთის განკაცების და მისი ჯვარცმის საიდუმლოება აჭირდება. ამისათვის საკმარისია წინასწარმეტყველი, რომელიც განწმენდილი გულით მეტნაკლებად სწორად აღიქვამს საღვთო ინფორმაციას და მე მაწვდის, ესეა მთელი ძველი აღთქმის ჯული. გასმით, აი მაშია საქმე. ამიტომ ჯული ეგ არის ზუსტად, როგორ ვიცხოვრო მე გარეგნულად. და პავლე მოციქული კიდევ ერთხელ მეუბნება, რომ ჯულით ვერავინ გამართლდება ღვთის წინაშე. ვინაიდან მართალი რწმენით იცოცხლებს. გახსოვთ აბრაამის მაგალითი. აბრაამის გადარჩენა როდის დაიწყო? როცა რჯული ქონა, არაფერი რჯული მას არ აქონდა. წარმართულ გარემოში ცხოვრობდა. რჯული ნელ-ნელა მიეცა მას მისი შთამომავლობისათვის, თორე აბრაამს ის რჯული საერთოდ არ ჭირდებოდა. აბრაამმა ირწმუნა და შეერაცხა მას სიმართლე და აბრაამი მართალია არა რელიგიური ცხოვრების წესით, არამედ რწმენით. ეს არის ჩვენთვის სამაგალითო. და ამიტომ კიდევ ერთხელ პავლე მოციქული მახსენებს, რომ რჯულით კი არ მართლდები, აი შენ რაღაცას უაკეთე. თქვა, იქ მარხულობ, იქ ლოცულობ, იქ გამეწამოდგები და ასე შემდეგ, სახარებას კითხულობ, წმინდა მამებს კითხულობ, ქველმოქმედებას ჩადიხარ. ამით კი არ გადარჩები, არამედ რწმენით. კიდევ ერთხელ ხედავთ წმენის და რჯულის დაპირისპირებას. მართალი რწმენით იცოცხლებს. მართალი რწმენით იცოცხლებს. ჩვენი მიზანი ხო სიცოცხლეა? სიცოცხლე თავად ღმერთია. მაგრამ იმისათვის, რომ ვიცოცხლო, ამისათვის საჭიროა ვიყო მართალი. ანუ სიცოცხლე არის სიმართლისგან, საღვთო სიმართლისგან. ხოლო სიმართლე არის რწმენისგან და რწმენა შეგულისხმება განკაცებული ღმერთის სადმირ წმენა, ჯვარცმული ღმერთის სადმირ წმენა, რომელიც მთლიანად ჩემ არსებას ცვლის, რომელიც დიდი საიდუმლოებაა ჩემში ახსრულებული საიდუმლოებაა ეს. იმიტომ რომ ჯვარცმული ღმერთის რწმენა ეს არ არის ლოგიკური მიხვედრილობა, ეს რაღაც განსაცვიფრებელი რამ არის. ის რწმენა თუ ჩემში შემოვიდა, ჩემში იწყება საიდუმლოება ღმერთთან ურთიერთობისა. აი ეს უნდა აღესრულოს ჩემში. ხოლო ჩემი ღვაწლი უნდა იყოს შედეგი, ნაყოფი ჩემი ჯვარცმული ღმერთისადმი სიყვარულისა. ჯვარცმული ღმერთი ნიშნავს, ჩემთვის მომკვდარი ღმერთი ნიშნავს, რომ მე მეძლევა ძალიან ძლიერი მოტივაცია
რომ მიყვარდეს ღმერთი, ვუერდგულო მას. Და არამარტო მიყვარდეს და არამარტო ვუერდგულო მადლიერებიდან გამომდინარე, არამედ იგი ვეძებო, იგი ჩემი ცხოვრების საზრისი ხდება. Ამიტომ მე ვიღწვი არა იმიტომ, რომ ჩემი ღვაწლი გადამჩენელია, ამას ყოველთვის ხაზს უსვამთ, არამედ მე ვიღწვი იმიტომ, რომ სხვაგვარად არ შემიძლია. Არ შემიძლია, რომ არ ავდგე და რომ არ ვილოცო. Არ შემიძლია, რომ არ გავიღვიძო ლოცვისათვის. Არ შემიძლია, რომ არ წავიკითხო სახარება. Არ შემიძლია, რომ არ წავიკითხო წმინდა მამები. Არ შემიძლია, რომ არ მოვიდე წირვაზე და არ ვეზიარო. Არ შემიძლია, რომ მოყვას არ უყურო ქრისტეს თვალებით, იმიტომ, რომ მე ამით გამოვხატავ მადლიერებას ჩემთვის მომყვდარი ღმერთისადმი. ამით გამოვხატავ მადლიერებას. ვიცი, რომ ჩემი ეს ქმედება, ჩემი ეს ღვაწლი ჩემთვის არაფრის მომცემი არ არის, იმიტომ რომ მე რაც არ უნდა ვეცადო, ვერ გავარღვევა ამ ჩაკეტილ სამყაროს და ვერც ჩემ დაცებულ ბუნებას ვერაფერს ვერ უზავდა, ვერც ჩემ გაქოვებულ გულს ვერ დავამარცხებ, მაგრამ მე მაინც ვაკეთებ კიდევ იმეორება, არა იმიტომ, რომ ამას რამე ძალა აქვს, არამედ იმიტომ, რომ სხვაგვარად არ შემილია. Როგორც დავით მეფსალმონეს მაგალითი მოყვავს ხოლმე, რომ სანამ არ ვიპოვი იმ ადგილს, სადაც ღმერთია, არც დავიძინებ, არც დავისვენებ, არც დავხუჭავ თვალებს, ასე შემდეგ, ჩვენ არ შეგვიძლია სხვანაირად. Და აი ამით ვლინდება, ვლინდება ჩვენი სიყვარული ან სიყვარულის მცდელობა ღმერთისადმი, რომელმაც ჩვენ შეგვიყვარა. წერილმა ცოდვის ქვეშ მოამწყვდია ყველა. Კიდევ ჩდება კითხვა, ბუნებრივია. Კი, მაგრამ მცნებები რატო გვაქვს? წერილი, ანუ გამოცხადება, რომელიც მეუბნება, როგორ ვიცხოვრო, რომელიც რაღაცას მიგძალავს ძველ აღთქმაში, ახალ აღთქმაში, რომელიც რაღაც მიმართულებებს მაძლევს, ხო? კი, მაგრამ ეს რა საჭიროა? წერილი ცოდვის ქვეშ მოამწყდეს ყველას. ანუ რჯული არის იმისათვის, გარეგანი რჯული, რომ ცოდვა აღმოჩნდეს. გახსოვთ პავლე მოციქული ამბობს, მე არ მეცოდინებოდა, რომ გულის თქმა არის ცოდვა, რომ არ ყოფილიყო ძველ აღთქმაში ესეთი მცნება, არა გული გითქმიდეს. მაგალითად, ჩვენი სინდისი, თუ არ არის აწყობილი საღვთო ცნებებზე, სინდისი ძალიან ხშირად ვღალატობს. ჟული, საღვთო ჟული, აღმოაჩენს ცოდვას შენში, რომელიც შენ შეიძლება ვერ იპოვო. შენ სინდის აიძულებს სწორად იმუშაოს. რათა აღთქმული სიკეთე იესო ქრისტეს წმენით მისცემო და მორწმუნეებს. ანუ ჟული ცოდვას აღმოაჩენს, მაგრამ აღთქმული სიკეთე, რა არის აღთქმული სიკეთე? მარადიული სიცოცხლე, ღმერთის შვილის სტატუსით, მადლით ღმერთობით. ეს არის აღთქმული, ანუ ნამდვილი სიცოცხლე. და ეს გვეძლება მხოლოდ და მხოლოდ ქრისტეს რწმენის საშუალებით. სიცოცხლეს მხოლოდ ქრისტე გვანიჭებს, იმიტომ რომ სიცოცხლე არის ღმერთთან ყოფობა. და ღმერთთან ადამიანს არ შეუძლია როგორც ქმნილებას იყოს, იმიტომ რომ ადამიანი როგორც ქმნილება ამ სამყაროშია გამოკეტილი. როცა ჩვენი გული არ გვიშვებს ღმერთთან, რომელიც იქიდან გვიკაკუნებს შიგნიდან, ეს მარტო ცოდვის გამო კი არ არის. ეს იმის გამოც არის, რომ ზოგადად ადამიანს არ შეუძლია ტრანსცენდენტულ ყოფიერებასთან კავშირი. ამის უნარი არ აქვს. თუ ღმერთმა ხელი არ გამოგვიწოდა. ამიტომაც არის, რომ ჩვენ წირვაზე რო დგავართ, გესმით რა გვესმის ჩვენ? ჩვენ გვესმის, რომ აი დიდებული სამყარო, ვინ შექმნა და დღეს დღევანდელმა ადამიანი ყოველთვის განცვიფრებული იყო სამყაროთი. ადამიანი ყოველთვის განცვიფრებული იყო ვარსკვლავებიანი ცით, მაგრამ დღეს ჩვენ რაც ვიცი, ეს რო ჩვენ წინ აპრებს, აი დავით მეფსალმუნეს ან მოსეს რო ცოდნოდა, უბრალოდ გული გაუსკდებოდა, ვერ დაიტევდნენ. ჩვენაც დღეს ვიცით სამყაროს შესახებ, რა დიადია ის სინამდვილეში, გამაოგნებლად უფრო დიადია, ვიდრე იმ ძველ ადამიანებს ეგონათ. და აი ეს გამაოგნებლად, გონება მიუწვდომლად, დიადი, სამყარო, ვინ შექმნა? ვის მოვიდა და იმასთან ლაპარაკის საშუალება გეძლება და ის ადამიანად მოვიდა და ის ადამიანური თვალებით ის გიყურებს და ადამიანური ბაგებით ის გესაუბრება და ამიტომაც გასაგებია, როგორ ცრემლად იღურებიან წმინდა მამები, როდესაც წირავენ, როცა ქრისტეს სახელი ესმიდა, როცა ლიტურგიაზე დგანან, ამის მაგალითები ვიცი და გვინახავს კიდევაც, მადლობა ღმერთს წმინდათა მემკვიდრეებთან. მაგრამ ამავე დროს ჩვენ გაქოვებულ გულს ხო ხედავთ, რომ რატომ ღას? და აი როგორ არის იცით, რომ აი ადამიანის გული კაშხალივით არის, გაქოვებული კაშხალივით, იქიდან მოწოლილი ეს უზარმაზარი მადლის წყარო, რასაც ქრისტეს კაკუნი ქვია, უფრო ფაქიზად, მაგრამ უზარმაზარი და გაქვს ეს განცდა, რომ აი პატარა ბზარი ამ ოხერ გულში, რომ ეს ცრემლის სახით გამოვიდეს, მაგრამ არ შვება ეს გული, არ შვება ეს გული ამას.
Ეს მე დაარშობა, ჩვენ სერიოზული პრობლემა გვაქვს. Რა თქმა უნდა, ამას თავის მიზეზები აქვს. ეხლა აქ ვართ ესე და მე გავალთ და ამას ოფლის სული კვლავ შემოდის და შემოდის, იმიტომ კი არა მარტო რომ შემოსულა უნდა, იმიტომ რომ ჩვენს კარგად უხსნით მასკარებს და ამიტომ გადის ცხოვრება და ამ კაშხალში ეს ნაპრალები არ გაჩნდა, რომ ამ მადლის ამ ოკეანე მიხულოს და გამოვიდეს გარეთ, იმიტომ რომ გესმით რა მოხდა? აი ამ დიადი სამყარო შემოქმედი მოვიდა და იმას ჭამ და სვავ, კაცო. ამაზე მეტი დამდაბლება ღმერთისა და ამან თუ არ ამატირა, ამან თუ ცრემლი არ დამაღრევინა, ამან თუ რამ უნდა დამაღრევინო ცრემლი, რამ უნდა განმაცდეინო საერთოდ რამე? და რა არის მაშინ სიყვარული და რა არის სიცოცხლე, თუ ეს ვერ გამიცადე და მინდა და ვერ ვაკეთებ, ესე იგი არავარ მე თავისუფალი. ამიტომაც წეღანას გითხარით თავში, რომ წირვის დროს ყველაზე მეტად განვიცდით იმას, რომ ჩვენ თავისუფლები არავარ. და ამიტომაც არის, რომ ვიმსახურებთ ჯერ წირვაზე ვერ ჩერდებით ხშირად და სადღაც დაურბივარ და ან ლაპარაკი გვინდა და მადლობა ღმერთს, რომ თქვენ მეტნაკლებად რაღაცნაირად ეს გარგმული სახე მაინც მიიღეთ. ჩვენ მე გავდივართ და ერთი სული გვაქვს, რომ დავიწყოთ ლაპარაკი და მთელი ეს მადლი დავკარგოთ. ხომ ესე ხდება? და ამ ლაპარაკობ იმაზე, რომ შეიძლება გავიდე და იმ წამსო ვიღაცას განვიკითხოთ, ვიღაცას ვეჩხუბოთ. აი ეს უბედურება გჭირს. არა ვართ თავისუფალნი. შეზღუდულები ვართ, შეპყრობილები ვართ. და სიცოცხლეს მხოლოდ ქრისტე გვანიჭებს, რომელიც ჩვენშია, თან მთელი პრობლემა რაშია, რომ სადღაც კი არ არის, კაცო. და ჩვენშია, ჩვენში. ჩვენ ტაძარი ვართ ღვთისა. ნახეთ ეს ჯაჭვი როგორ არის? ღმერთი მოდის ადამიანად, განკაცება, ემბრიონი მარიამის წიაღში. არის ღმერთისა და ადამიანის ერთობა. ღმერთი გამოჩნდა ხორცით. მთელი სავსება ღვთაებრივი დამკვიდრებულია ემბრიონში, პატარაში, იქ, თვალით უხილავში. და ის უკვე ღმერთია, განკაცებული. და განკაცებული ღმერთი, ანუ მთელი სისავსე ღვთაებრივი, როგორც პავლე ამბობს, დამკვიდრებულია ქრისტეში ხორციელად. მთელი სისავსე ღვთაებრივი დამკვიდრებულია მარიამში. მარიამი ღვთის ტაძარია. ანუ ემბრიონი ღვთის ტაძარია, მარიამი ღვთის ტაძარია. და ჩვენ შემდგომ ვინათლებით, ქრისტეს სხეულის ნაწილი ხვდებით, ვეზიარებით, ჩვენ ღვთის ტაძარი ხვდებით, ღმერთი ჩვენშია. ეს არის ყველაზე დიდი საიდუმლოება ახალი აღთქმის ეკლესიისა და ქრისტიანობის. ამიტომ საძიებელი არსად არ აქვს, ყველაფერი აქ არის. მაგრამ აქვია ის ბოროტება, რომელსაც ჩვენი გაქოვებული გული ქვია. აი მოძღვრის სროლი სწორედ აქ არის მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ მოძღვარი ის კი არა უბრალოდ ახსარებას რო ამბობ. მოძღვარი არის ადამიანი, რომელიც თავის გამოცდილებით მიხვდება, რომ შენ თავისუფლებისაგან რო ისრაფ, ეს კარგია, მაგრამ მიხვდება, რომ შენი თავისუფლებისაგან სწრაფვა უკვე ხარვეზიანი ხდება და ისე გინდა გათავისუფლდეს ჯულისაგან, რომ ჯერ ჭეშმარიტება არ გიპოვია და ქრისტეს გარეშე თუ გათავისუფლდების ჯულისაგან, ანუ თუ ჯერ გარეგანმა რელიგიურმა ცხოვრებამ ქრისტესთან ჯერ არ მიგიყვანა და შენ გგონია, რომ ხარ ქრისტესთან და იმ გარეგნულ ჯულსაც იცილებ, ეს არის ძალიან საშიში და შენ ხდები შენი სიამაყის და შენი პატიმოყარეობის და შენი ეგოიზმის ტყვე, რაც ფაქტიურად ეშმაკის ჭურჭლად გაქცევს. ამიტომ აქ კიდევ ვიმეორებ, აქ არის მოძღვრის როლი ძალიან დიდი. იგი თავის გამოცდილებით უნდა მიხვდეს, რომ შენ სულიერ ცხოვრებაში რაღაცას არასწორად აკეთებ და წინ უსწრებ და შენ უნდა ქონდეს მისდამი ნდობა. მე მესმის, რომ ეხლა ამის იქით განმარტება უკვე ძალიან რთულია მოძღვის პოვნაც და ასე შემდეგ და იქ შეცდომაც არსებობს, შეიძლება შეგეშალოს და ბრმა-ბრმას აეკიდოს, ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ თუ ადამიანი სიმდაბლით და აბსოლუტური უანგარობით და გულწრფელობით ქრისტესთვის არის ეკლესიაში მოსული, მას რაღაცა რომ შეეშალოს უფალი ამ შეცდომასაც სიკეთით შემოატრიალებს და დაიფარავს. და ბოლოს, რადგან ყველანი ღვთისშვილები ხართ იესო ქრისტეს წმენით, ვინაიდან რაოდენთა ქრისტეს მიერ ნათალგვიღებიეს, ქრისტე შეგვიმოსიეს. ღვთისშვილები ქრისტეს წმენით და ქრისტეს შემოსილობა. აი ეს თავისუფლება, რომელიც ჩვენ სულს წყურია, მოდი ასე ვთქვა, ანუ გარღვევა ამ სამყაროსი მხოლოდ ქრისტეთია შესაძლებელი, იმიტომ რომ
Hristie aghmerti transcendentulo romelis samqaroshi am samqaroshi chventvis chemovida rom chven am samqarodan gaglqvanos da mere mere rosa upali dabrumdeba telie samqaro rosa ganakhldeba am samqaroshi viqot umnishnolovanesni rame tu viqot memqvidreni tavat ghmertisa da tana memqvidreni Hristesi ai es aris ano chventvis ghmert zalyan didi rama aqs gansazghruli ძალიან დიდი გეგმები აქვს შეიძლება ასე თქვა თითოეული ჩვენთაგანისათვის ღმერთს ჩვენ ძალიან დიდი სიცოცხლე და ძალიან დიდი ბედნიერება გველოდება მაგრამ რამდენადაც დიდია ეს სიცოცხლე და ბედნიერება შესაბამისად დიდია პასუხისგებლობა იმიტომ რომ ჩვენ თავისუფლებასთან ერთად უნდა რეალიზდეს და შესაბამისად დაცემის საშიშროებაც და ამ ყველაფრის დაკარგვის საშიშროება ძალიან დიდია ამიტომ უნდა იყოს ძალიან ფხიზლად ფრთხილად და მაქსიმალურად ვეცადოთ რომ გავიგოთ ყველაფერი ის, რასაც ეკლესია თავის უდიდესი 2000-სლოვანი გამოცდილებით გვაწვის, გვაძლევს და გვასწავლის. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.